ხუთებს საღამოშვიდობის აბატონზაცა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში და ხართ ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა ჩართვისთვის, დროისთვის. გამოყავით და გაინტერესებთ საქართველოს ბედი და ამავდროულად ერთ-ერთი შემოადგენელის ომეგასი, მის ერთ-ერთი შემოადგენელის ომეგასი. ბატონ ზაზა, ჩემი პირველი შეკითხვა, მას შემდეგ რაც თქვენ ქონდათ ბოლო სატელევიზიო გამოსვლა რუსთავი 2-ზე, მას შემდეგ თქვენ და ხელისუფლების ურთიერთობაში შეიცვალა თუ არა რამე? არსებობს თუ არა დღეს რაიმე კონტაქტი თქვენი ხელისუფლებასთან? რომელ ბოლო ინტერვიუს გულისხმობ, რომელიც 21 ნოემბერს გავიდა რუსთავი 2-ის ეთერში კვირის აქცენტებში? მას შემდეგ მე მქონდა კიდევ გამოსვლა რუსთავი 2-ზე, ესე იგი თუ გულისხმობთ 26 რიცხვამდე. დიახ, არის, მე გულისხმობ სულ ბოლო ინტერვიუს, რომელიც სულ ბოლო გამოსვლას, თქვენ სულ ბოლო გამოსვლას, რომელიც იყო რუსთავი 2-ზე. ორი დღისი. დიახ. მას შემდეგ არაფერი შეცვლილა, დავაზუსტეთ და ომეგამ დააზუსტა, რომ ომეგას ფაბრიკა ისევ გაჩერებულია, ასე ვთქვათ, ეს არის სიახლე. ანუ არანაირი კონტაქტი არ შემდგარა თქვენსა და ხელისუფლებას შორის. მოდი დავიწყოთ საუბარი იმის შესახებ, რა ფაქტებიც მე ნაწილობრივ ჩამოვთვალე, ესე იგი, იქ რესტრუქტურიზაციის საკითხი, ეს იყო ასევე 8 მილიონი საკითხი ქართულ ბანკიდან, ასევე სასამართლო პროცესი და ეს ძალიან სწრაფად მოხდა ყველაფერი დროში, ხომ? აი მე მაინტერესებს ერთადერთი მიზეზი ამ ყველაფრის იყო მხოლოდ ის ინტერვიუ, რომელსაც თქვენ გთხოვდნენ, როგორც თავად ამტკიცებთ. სხვა მიზეზი არ ქონია ამ ამბავს. დიახ, მე მაინტერესებს, რატომ არის ასე რთულად გასაგები? კი ბატონო, პირდაპირ გიპასუხებ ჯერ რასაც კითხვას მისვავთ. რა თქმა უნდა, ეს ინტერვიუ და ამ ინტერვიუთი წყდებოდა ომეგას პრობლემები. დამატებით კიდევ, ესე იგი 12 მილიონი ასე თქვა ომეგამ უკვე მიიღო გადარიცხვი და ადგილზე. ეს იყო როგორც ადვანსი, როგორც შემდგომ გავიგეთ ჩვენ თორე, ჩვენ მოხარულები ვიყავით კრედიტის მიღებით, მოხარულები ვიყავით ბეს სახით. აგვეღო მანქანების თანხა, რატომღაც 16 თუ მაზერატი და 5-4 ის რა ქვია, ბენტლი უნდა შეესყიდა ფირმას, რომელიც არ ვიცი მე რამდენი, ორი თანამშრომელი ან სამი, შეიძლება მეტიც ყავდეს, არ ვიცი მე. და ეს სახით, ეს თანხი დარჩენილიყო, ეს ყველაფერს, ამას ყველაფერს ვიგებ მერე, შემდგომ. შემდგომ მანამდე ვიყავით მოხარულები და ეს ყველაფერი ამის შემდეგ მანამდეც ვიგებთ აგრეთვე, რომ რესტრუქტურიზაცია, ანუ საგადასახადო, ესე იგი, ეს თეთრი ყორნის თუ ყავის იდეა, რომ არ ყოფილიყო, რომ საგადასახადო 10 მილიონამდე დაიყვანა 52 მილიონის ვალი და ესეც არის გავლით ინგლისის საგარეო სამინისტრო იყო კოპიოში ჩასმული წერილებისა, რომელთაც პრეტენზია მათ არ ქონდა, და აგრეთვე ინგლისის ელჩი ადგილობრივი და მისი აღმატებულება და ეს იყო ასე ვთქვათ მათი შემოთავაზება. დამატებით იქნებოდა დემპინგის მოგება სასამართლოსი, იყო დამატებით 50 მილიონი გარანტიაზე კითხვის, სანამ წავიკითხავდა, რო წავიკითხავდა, უნდა მოხსნილიყო ეს თანხა დოლარში. ესე იგი სადღაც 200-300 მილიონამდე ადიოდა, მაგრამ რაც იქით არის კი ბატონო, რაც ხელთა გვაქვს. აბა თქვენ მიპასუხეთ მაშინ, რა შეიცვალა, სამითვია დავდივართ მარკა მოგვეცი. მისცეს 1.5 მილიონის მარკა. 26, ყველაფერი ხდება 26-ში. დიახ. ხო, კი ბატონო, ბოდიშით, სადღაც მყიდველი მე მგონი მანქანისა 23-ში, 23-ში იყო და სასამართლო 24-ში პატენტი მოგვაგებინეს, სადაც თურმე ვიღაცა მისწორებს, რომ 2 წლის არ იყო პატენტიო, იყო წელიწადი და 3 თვე. ბოდიშ ვიხდი, კი ბატონო, 7 თვე შემეშალა. მაგრამ ეს არის პატენტი, რომელიც 11 ქვეყანაში მაქვს დარეგისტრირებული. კი ბატონო, რომელიც გაუქმეს. ყველაფერი ხდება, ხო, დამპინგიც უნდა მომაგებინონ თურმე, მაგრამ რაც ხელზე ავიღეთ ჩვენ, ასე ვთქვათ, ომეგამ კანონიერად ბეს სახით დარჩა 2 მილიონი, 8 მილიონი შემოვიდა, ესე იგი, ისეთი სახით ბანკიდან, რომ უკან ვერ აიღებენ, ვერ აფრით, იმიტომ რომ არ რომ ომეგას პრობლემა როგორც უხტი აქცევენ პრობლემის ქვეშ, მაგის ცალკე კონტრაქტი არ არსებობს.
და ხუთი წელია არცეთ ბანკს საქართველოში, იმიტომ რომ რაც ესენი მოვიდნენ ახალი მთავრობა რა, ივანიშვილი, ესე იგი როგორც ფერმაში ესე განაგებს ხალხს. ესე იგი რაც მოვიდნენ ხუთი წელია ომეგამ კრედიტი ვერ აიღო ბანკიდან. ხუთი წლის განმავლობაში რა მოხდა ასეთი განსაკუთრებული 26 რიცხვში რო უცებ 8 მილიონი. ბატონ ზაზა, აი სწორედ აქ ჩდება ეს შეკითხვა და ეჭვები, ხომ? აი ეს ასე თავისით უეცრად რა ძალიან ძნელია დავიჯეროთ რომ ეს ასე მოხდა ყველაფერი. აი 20-26 რიცხვამდე და ასევე ეს მანქანების ამბავის შესყიდვის ამბავი ვიდრე დაიწყება და ცოტა უფრო ადრე. რესტრუქტურიზაცია 26 რიცხვში 9 საათზე, ღამის 9 საათზე და არის ესა. აი მე რა მაინტერესებს, იცით ბატონ ზაზა? აი ანუ ხელისუფლებამ დაიწყო რაღაც ნაბიჯების გადმოდგმა თქვენკენ, რომელსაც თქვენ უწოდებდით აი წინა ინტერვიუებში პოზიტიურ ნაბიჯებს, ხო? ასე მოიხსენიებდით ამას. რა თქმა უნდა, პოზიტივია. აი რა მაინტერესებს, იცით, ვიდრე ამ ნაბიჯების გადადგმა დაიწყებოდა, რა სახის კომუნიკაცია იყო თქვენთან? არსებობდა თუ არა ამ ამბავში ვინმე შუამავალი, ვინც თქვენ საქმის კურსში ჩაგაყენათ, რომ ხელისუფლება აპირებდა ამ ნაბიჯების გადადგმას? შუამავალი თქვენ ხედავთ, რა თქმა უნდა, პოზიტიურია. რა თქმა უნდა, სახელმწიფო ეს რომ ნამდვილი აღმოჩენილი იყო, ხომ ართალია? ნამდვილი, მაგრამ შემდეგ ამბობენ რომ თუ არ წაიკითხავ ამ სისულელს, სხვათაშორის ესეთ სისულელს ნახე მე ვახო ხუზმიაშვილის წერილი, რომელიც აბსოლუტურად იგივე სტილია და აბსოლუტურად იგივე წყობაა დაწერილი ერთი ადამიანის მიერ, თორე ნებისმიერი არაპროფესიონალი ამას წაიკითხა. ამ თემას და იბერის თემას კიდევ შევეხებით, მე მაქვს ამაზე რა თქმა უნდა შეკითხები. უბრალოდ ვინ იყო შუამავალი, შეგიძლიათ მითხრათ, ვინ მო და თქვენთან ამ პროცესების დაწყებამდე, აი ამ ნაბიჯების გადადგმამდე ვინმე გესაუბრა? რამიკურსიცით აი ჟურნალისტებისგან, იგივე თქვენგან დიდი პატივისცემით, რატომ არ ეკითხებით პროკურორს რამეს? ბატონ ზაზა, დიდი სიამოვნებით დავუსვამდით პროკურორებს შეკითხვას ისინი რომ მონაწილეობას იღებდნენ გადაცემებში, დიდი სიამოვნებით. სამწუხაროდ ეს ფუფუნება არ აგვაქვს შეხშირა. არც პროკურორი, არც გამოძიება მიდის, არც ის ფოტოები, არც ის ვიდეოები, რომელიც ჩვენ ვიხილეთ წყაროსგან, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ არ დაგვესირდებოდა, სიზმარში არ მინახია. შუამავლები ახლა შეიცვალა სტილი. ბატონებო და ქალბატონებო, სტილი შეცვლილია. ზიან და წერენ. მაგრამ წერენ, ხმას არ იღებენ, დამუჭდნენ. მაგრამ თუ ორი ადამიანი, 3-4 ზის ერთად და წერს წერილობით, ისინი არ არიან არც ხრუები და არც ბრმები. არა, ეს ნიშნავს, რომ ისინი ლაპარაკობენ. ანუ თქვენთან დაწერილი ტექსტით მოვიდნენ ბატონო ზაზა? დაწერილი ტექსტით დადიან, დაწერილი ლეპტოპებით და დაწერილი წერილებს წერენ. როცა ორი ადამიანი ან ბევრი უფრო მეტი წერილები დადის, როცა მათ სმენაც აქვს და მხედველობა, ეს უკვე ბევრს ნიშნავს, თუმცა იქ არის რა დაწერილებში ახლა 1-2 სიტყვა მოკითხვისა კითხვის. ასე რომ ვინ მოვიდა დაწერილი ტექსტით, ვერ გვეტყვით ბატონ ზაზა, ვინ მოვიდა თქვენთან? ეს ცელი ჩვენება, მე ახლა ვივცე იმაში, რა ქვია, ჩვენებას აუცილებლად ვაძლევთ, როგორც მივეცით აქამდე, ეს ახალი ჩვენებებია, როგორც ინგლისში, ასევე საფრანგეთში და ასევე საქართველოში, აუცილებლად პატრონი ვინ არის საქართველოში, თორე კი ბატონო, და მერე შეგვიძლია ჩვენ ამაზე ვისაუბროთ, მე ასე ვარ რეკომენდირებული ადვოკატი. კი ბატონო, ერთი რამის თქმა თუ შეგიძლიათ, იმიტომ რომ ეს საინტერესო დეტალია, ანუ თქვენთან ვიღაც მოვიდა დაწერილი, არ ვიცი, ფურცელზე თუ ლეპტოპში ტექსტი და ეს იყო ხელისუფლების წარმომადგენელი თუ ხელისუფლებასთან დაახლოებული პირი? არა, ესე იგი მაშინ მე 12 მილიონი და საგადასახადო შეღავათი 42 მილიონის მივიღე ვისგან? მეზობლისგან თუ დაახლოებული პირისგან? უშუალოდ ხელისუფლების წარმომადგენელი იყო, წარმომადგენელი თუ მასთან დაახლოებული პირი? კი, უბრალოდ ხმები ედება ერთმანეთს, უკაცრავად ხმა აგვიანებს ცოტა და ეს ამის. კი. დონდუა არის პიროვნება, პირდაპირი დაახლოებული პირი, რომელმაც მაგალითად დაწერა რომ ესე იგი ივანიშვილი არის შეურაცხყოფილი ძალიან და გძნობს დაჩმორებულად თავს, რადგან წაიღეს თანხა, ჩვენ არ ვიცოდით, ეს თანხა ჩვენ ავიღეთ კანონიერად, აბსოლუტურად კანონიერად. ერთი იყო ბესახით, მეორე იყო კრედიტის სახით, მართალია 5 წელი არ გაწერილა ეს კრედიტი, მართალია გეთახმებით, მაგრამ ჩვენ ვიფიქრეთ, რომ სახელმწიფო დაადგა სწორგზას და ჩვენთვის, ყველასთვის, სახელმწიფოსთვის, ქვეყნისთვის, თქვენთვის როგორც ჟურნალისტისთვის აუცილებელია. აი ახლა იქნება არჩევნები,
იგივე და მე გეტყვით მე ჩემ ბრძოლას ვაგრძელებ ბრძოლას 1500 კაცის სამუშაო ადგილისთვის და უფლებას და მაგათი სამუშაო ადგილებით არავინ არ უნდა ივაჭროს არავინ არ უნდა ივაჭროს ბიუჯეტის თანხებით 42 მილიონი არ უნდა მომცენ იმიტომ რომ მე რაღაც წავიკითხო და ეს ბრძოლა გაგრძელდება საერთაშორისო ასპარეზზე ეს იქნება საფრანგეთში გამოძიება ეს იქნება კი ბატონო, ბატონო ზაზა. სამართლის მდგომარეობაში არ უნდა იყოს სახელმწიფო ქვეყანა და ჩვენი გასაგებია, შეკითხვა მაქვს. შეკითხვა მაქვს თქვენთან, ანუ აი მაყურებლისთვისაც მინდა განმარტო, თქვენთან მოვიდა ხელისუფლებისგან დობის აღჭურვილი პირი, როგორც ამბობთ ხო, ეს დასკვნა გამოვიტანე ლეპტოპით, სადაც იყო ტექსტი, ან არ ვიცი, ფურცელზე შეიძლება, სადაც იყო ტექსტი. ორივე. და ესე იგი, გითხრათ რომ რა გითხრათ? აი ეს მაინტერესებს. რა თქვა? რა ეწერა იმ ტექსტში? ძველი მისახვედრი ალბათ, ჩემს საუბარს ვერ ხვდები ახლა, ვიცი. ესე იგი, მითხრა რომ ეს ყველაფერი, რაც მიიღო 26 რიცხვამდე ერთ დღეში და ორი დღით ადრე სასამართლო გაუქმდება იმიტომ რომ მაგათი ფერმა სასამართლო საქართველოს სამწუხაროდ სასამართლო გაუქმდება რომელიც 11 ქვეყანაში მაქვს პატენტი ეს ერთი მეორე ბეს სახით იმ კაცს ვინც მოიტანა მანქანის ფული დიახ ბეს სახით 2 მილიონი ხომ არა 4 2 დიახ ესე იგი ბეს სახით ეს წაიღებს უკა ვერ წაიღებს სხვათაშორის, იმიტომ რომ ვერ რჩება ადგილზე და ვერაფრით ვერ წაიღებს, ბოდიში ვიხდი. და 8 მილიონი, ნუ მაგი ცალკე საკითხია, მაგასაც ვერ წაიღებს და კიდევ რა დარჩა? საგადასახადო შეთანხმება გაუქმდება. თუ არ წავიკითხავ ამ სულერულ ტექსტს უკვე გამრავლდა ეს ტექსტები ხომ ხედავთ გამრავლდა მარტო ჩემი არ არის ხუებისაც არის ესე იგი ეს ტექსტიც იმ ადამიანმა მოგიტანათ თქვენ ვიზეც ახლა ლაპარაკობდით ლეპტოპიან ადამიანზე მან მოიტანა ეს ტექსტიც თუ შემდეგ რა თქმა უნდა დიახ კარგით ახლა მაინტერესებს კიდევ ერთი საკითხი თქვენ საერთოდ რა გაგრძელებას ხედავთ ამ პროცესის ძალიან მაინტერესებს ახლა უკვე თუკი რაღაც ნაბიჯები გადმოდგა ხელისუფლებამ როგორც თქვენ განგვიმარტეთ ახლა ეს რა კონკრეტული ფაქტები ჩამოვთვალეთ ახლა რა წერტილშია ეს ურთიერთობა რაიმე პერსპექტივა აქვს რომ ხელისუფლებასა და თქვენ შორის რაიმე კონტაქტი კიდევ შედგეს მე ახსენი კარგად რომ ფიქრობ არა, გასაგებად რომ გადმოიდგა ნაბიჯები და ეს ნაბიჯები დღეს უკვე ხედავთ რომ ფაბრიკა ისევ გააჩერეს. გესმით? გადმოიდგა ნაბიჯები, ხოლოთ აბა ამიხსენით მაშინ თქვენთან, აი ლოგიკით ამიხსენით. 26-მდე მივიღეთ ყველაფერი, შემდეგ ამკითხულობ წერილს, ვაკეთებ ინტერვიუს და ყველაფერი ჩერდება. ფაბრიკამ რომელმაც გადაიხადა მიმდინარე ყველა გადასახადი 4 დღეში ესე 4-იანი 4 დღეში გადაიხადა 550,000 ესე იგი თვეში ჩვენი გაჩერებით სახელმწიფო კარგავს 3 მილიონ ნახევარ ლარს 3 თვე 10 მილიონი ლარი დაკარგა 3 თვეში გესმით მიმდინარე გადასახადები გადახდილია და ყველანაირი კანონის დარღვევით ბატონი მინისტრი იმედზე რომელიც თურმე მე ვერ ნახულობს რატომღაც დავფრინა თურმე სულ იმედის ტელევიზიით აფსელებს რომ წინასწარ უნდა გადაიხადოს ომეგამ ყველაფერი თითქოს უკვე გაყიდული აქვს მაგალითად კი ბატონო მითხარით შემდეგ